დღეს თბილისის დინამოს აკადემიის სტადიონზე ლეგენდარული ქართველი ფეხბურთელის ვიტალი დარასელიას სახელობის რიგით მეორე საერთაშორისო საფეხბურთო ტურნირი დაიწყო. თბილისში ევროპის წამყვანი კლუბების ახალგაზრდა ფეხბურთელები ჩამოვიდნენ გასტ შეხვედრაში. თბილისის დინამო ბელგიის გენტს შეხვდა. Თბილისის დინამოსა და ბელგიის გენტის შეხვედრა სიმბოლური ფაქტით დაიწყო. მოედნის ცენტრიდან ბურთი თამაში ლეგენდარული ვიტალი დარასელიას შვილიშვილმა, უმცროსმა ვიტალი დარასელიამ შეიყვანა. საერთაშორისო ტურნირი დინამოსთვის წარუმატებლად დაიწყო. ვლადიმერ გოჩაშვილის მომზადებულმა ფეხბურთელებმა გენტთან 0-2 წააგეს. მასპინძელთა გუნდის კარში თითო ბურთი მეორე ტაიმში ჟილიან ვერბრიუგემ და მატის სამოსმა გაიტანეს. აჯგუფის მეორე შეხვედრაში ინტერმა აზერბაიჯანის გაბალა მინიმალური სხვაობით 2-1 დაამარცხა. I think it was a first time close match. პირველ ტაიმში თანაბარი თამაში იყო და მეტოქე დაცვას დიდ ყურადღებას უთმობდა. შესვენების შემდეგ ბურთი მალევე გავიტანეთ, რაც ფსიქოლოგიური თვალსაზრისით ძალიან დაგვეხმარა. ჩვენი პროგრამა მინიმუმი ჯგუფიდან გასვლაა და ეს გამარჯვება მიზნის მიღწევაში დაგვეხმარება. თამაშის დაწყებამდე ტურნირის გახსნის ოფიციალური ცერემონია გაიმართა. ღონისძიებას ვიცე-პრემიერი კახი კალაძე და სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრი ტარიელ ხეჭიკაშვილი ესწრებოდნენ. წელს უფრო წარმატებული და ძლიერი გუნდების ახალგაზრდები არიან ჩამოსულები, რაც რა თქმა უნდა მისასალმებელია. ყველას კარგად მოახსენებ, რომ ვიტალი დარასელი არის ლეგენდარული ფეხბურთელი და ყველაზე მნიშვნელოვანი ქართული ფეხბურთის ისტორიაში გოლის ავტორი და უნიშნულოა, რომ ეს ტურნირი უკტავყოს მის სახელს და დარწმუნებული ვარ, რომ ასევე ყველაზე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრესტიჟული ტურნირი იქნება. შარშანდელ გათამაშებაში მასპინძელი თბილისის დინამოს ასაკობრივმა გუნდმა მაღალ დონეზე ითამაშა და მეორე ადგილი დაიკავა. კლუბის პრეზიდენტი რომან ფიფია დარწმუნებულია, რომ ვიტალი დარასელიას სახელობის მეორე ტურნირიც მაღალ დონეზე ჩაივლის. შარშანდელმა ჩაიარა უმაღლეს დონეზე. ევროპამდე ჩავიდა მესიჯი, რომ თბილისში ვიტალი დარასელიას სახელობის ტურნირი შედგა სამართლიანობით, თავისი ორგანიზებით, ამიტომ ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი. იმედი გვაქვს, რა თქმა უნდა, მომავალ წელს კიდევ უკეთეს შემადგენლობა გვყოლებ. ეს ტურნირი რამოდენიმე მიზანს ემსახურება. პირველი ის, რომ უკდავყოფს ვიტალი დარასელიას ხსოვნას, მეორე წარმოაჩენს ახალგაზრდა ტალანტებს და ქართველ მაყურებლებს შეუძლია დაკვირდეს და ისიამონ ამ სანახაობით. ხვალ ორივე ჯგუფში მეორე ტურის მატჩები გაიმართება. თბილისის დინამოსა და აზერბაიჯანის გაბალას შორის შეხვედრა დინამოს აკადემიის სტადიონზე 16 საათზე დაიწყება.